Dann wird es bedacht, ich habe mal gehen, Lobert, Quentin, das hat er gesagt, Motrobilia. Mr. Minister, Mr. Chief of Joint Staff. Biz gayet önemli bu müşterimiz suprası modülü. Ბატონო პოლკოვნიკო, 31 ბატალიონის მეტაურის აბძოლო დროშის მისაღებად გამოცხადდი. Ნებისმიერ სამხედრო ოპერაცია არის თავისთავად რთული მოვლენა, ეს არ არის მარტივი და სამხედროების საქმიანობა თავისთავად რთული საქმიანობაა და რა შეეხება მომზადების დონეს, მე შემიძლია გითხრათ რომ საზღვაო ქვეითები ატარებდნენ ამერიკელი საზღვაო ქვეითები რამოდენიმე თვის განმავლობაში ჩვენების გადამზადებას. ეგ უფრო მომზადება არამედ იყო უფრო გადამზადება სპეციალური ამ სპეციალური ოპერაციისთვის. Და ჩვენც და ამერიკული მხარეც არის ძალიან კმაყოფილი მიღწეული შედეგებით და მე ვფიქრობ რომ ეს იქნება ერთ-ერთი საუკეთესო ბატალიონი თვითონ ოპერაციაში. President Obama called President Saakashvili last night to thank him for this very important contribution. And it is a symbol of the development of Georgia and more importantly a symbol of the deepening of our partnership together that Georgia is joining us in such strength to address one of the most pressing security challenges we face today. ბატალიონმა გაიარა ინტენსიური წვრთნები საქართველოში 6 თვის განმავლობაში და ამის შემდეგ გავიარეთ წვრთნები გერმანიაში და ჩვენ მზად ვართ დასმული ამოცანის შესასრულებლად.